Ოგე სამებით ყველა ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესონზე, მე ვარ მიშო. დღეს მე მინდა ასე ვთქვათ, გიჩვენოთ კიდევ ერთი გენიალური საიტი, საიდანაც თქვენ შეგიძლიათ სრულიად უპრობლემოდ და უფასოდ გადმოწეროთ პროგრამები და ათასგვარი ასე ვთქვათ Windows-ები. პირველ რიგში გავხსნათ ბრაუზერი და გადავიდეთ საიტზე windows.com. როგორც ხედავთ, ეს საიტი არის გენიალური დიზაინის მქონე, მეგობრებო. მისი კატეგორიები გამოყოფილია მარცხენა მხარეს, აქ არის უამრავი კატეგორია, დაწყებული უბრალო პროგრამებიდან დამთავრებული ასე ვთქვათ დრაივერებზე, პროგრამების შექმნა, დეველოპერ პროგრამებზე და ასე შემდეგ. ავირჩიოთ ჩვენთვის ასტროლი კატეგორია, მაგალითად Windows-ის თემები. ასევე ამ საიტზე იპოვით, მეგობრებო, ძალიან ბევრ Windows, როგორც არის Windows-ებს, როგორც არის Windows XP, Windows 7, 8, Vista და გასააქტიურებელი გასაღებები Windows-ებისთვის, მეგობრებო. მაგალითად, აი ხა გიჩვენებთ რა Windows-ებზეა. ეს არის Windows 8-ის აქტივატორი, Windows 7-ის აქტივატორი, Windows XP-ის აქტივატორი, მეგობრებო. საკმაოდ კარგი საიტია. ავირჩიოთ ჩვენთვის ასურველი თემა, მეგობრებო, ამ საიტიდან. იგივე პირველი თემა. როგორც ხედავთ, როგორც კი თემა იხსნება, აგდებს პატარა სკრინშოტს, აგდებს მის ასე ვთქვათ აღწერას და შემდეგ აგდებს ესეთ პატარა გადმოსაწერ ლინკს, სადაც შეგიძლიათ გადმოიწეროთ ტორენტის სახით, ვაწვევით ტორენტს საინსტალაციოს, ვინახავთ ასრულ ადგილას, შემდეგ ვაწვევით saves. ამის შემდეგ საიტი ავტომატურად იწერს ძალიან მარტივად ტორენტს საინსტალაციო ფაილს, როგორც ხედავთ, ის უკვე ჩემს დესკტოპზეა და მე ის გადამჩენია, რომ ჩავრთო ტორენტს საინსტალაციო და დავიწყო ჩემთვის ასურველი თემის გადმოწერა. დღეისათვის ულეს იყო, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. იმედია მოგწონთ ჩემი ვიდეოები. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. მიშო 1027.